ბევრი ნეგატივია დღეს მსოფლიოში. ნატოს ჭირდება ისევე როგორც ევროკავშირს პოზიტიური მაგალითები. ამ პოზიტივის ძალიან ბევრი მაგალითი იქნება ყოველდღიურად საქართველოში. საქართველო არ უნდა იყოს დანახული როგორც საფრთხე. საქართველო არის შესაძლებლობა. შესაძლებლობა ყველასთვის აჩვენოს მოწინააღმდეგეს, რომ თუ ძალიან მოინდომებ, თუ რეფორმებს განახორციელებ, თუ ერთმნიშვნელოვნადაც ხალხსახად იდგები მსოფლიოს მშვიდობის და უსაფრთხოების გზაზე, მაშინ წარმატება აუცილებლად მოვა. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ნატოს ვარშავის სამიტის შემდეგ ჩვენ ყველანი ერთად ჩამოვერთვით ერთმანეთს ხელს კმაყოფილი ამ შედეგებით. საქართველო იქნება უფრო დაცული და ნატო იქნება უფრო ძლიერი.